ამოცანა 1.32-ის პირველი. მიწის ნაკვეთი ნახაზზე არის ერთი შეფარდებული 10,000-თან მასშტაბით. მოცემული. ცნობილია, რომ ნახაზზე ორ წერტილს შორის მანძილი 3,7 სანტიმეტრია. იპოვეთ შესაბამისი მანძილი ნაკვეთზე. ანუ მასშტაბი რას ნიშნავს? 1 შეფარდებული 10,000-თან რო გვიწერია, თუ რეალურად, უფრო სწორად, თუ რუკაზე არის 1 სანტიმეტრი, რეალურად გამოვა 10,000 სანტიმეტრი. მოდი ეს 10,000 სანტიმეტრი რეალობაში უფრო ძირითადად ხოლმე ან კილომეტრებში და გადავიყვანოთ მეტრებში. ანუ 1 სანტიმეტრი ყოფილა 10,000 სანტიმეტრის მაგივრად, 10,100 რო გავყოთ, 100 მეტრია. მაშინ 3,7 სანტიმეტრი პირდაპირ პროპორცია, ანუ რუკაზე რაც უფრო მეტია მანძილი, რეალობაშიც უფრო მეტი მანძილია. პირდაპირ პროპორციის დროს ჯვარედი ნინამრავლი არის ერთმანეთის ტოლი, x ჯერ 1 უდრის 3,7 ჯერ 100. ანუ x უდრის 3,7 გამრავლებული 100-ზე და არის 370. ანუ x ყოფილა 370 მეტრი. ანუ 3,7 სანტიმეტრს რეალობაში შეესაბამება 370 მეტრი. ამოცანა 1.32-ის მეორე. რუკაზე ქალაქებს შორის მანძილი 12 სანტიმეტრია. რა მანძილია სინამდვილეში ამ ქალაქებს შორის, თუ რუკის მასშტაბი არის 1 შეფარდებული 800,000-თან? ანუ რას რუკაზე რო გავზომოთ 1 სანტიმეტრი, რეალობაში გამოვა 800,000 სანტიმეტრი. ანუ 1 სანტიმეტრი გამოვა 8000 მეტრი, ანუ 1 სანტიმეტრი გამოვა 8 კილომეტრი. რეალობაში, ანუ რუკაზე არის მანძილი 12 სანტიმეტრი, 12 სანტიმეტრი იქნება 8 ჯერ 12, ანუ 1 სანტიმეტრში თუ 8 კილომეტრია, 12 სანტიმეტრში იქნება 8 ჯერ 12 ჯერ მეტი. ანუ 8 გამრავლებული 12-ზე არის 96 კილომეტრი ყოფილა რეალობაში, როცა რუკაზე არის 12 სანტიმეტრი და მასშტაბი გვაქვს 1 800,000-თან. ნახაზზე 125 მეტრს შეესაბამება 5 სანტიმეტრი. რა მანძილია ორ წერტილს შორის სინამდვილეში თუ ნახაზზე იგი 7 სანტიმეტრია? ანუ 125 მეტრს შეესაბამება 5 სანტიმეტრი და 7 სანტიმეტრს რამდენი სანტიმეტრი შეესაბამებაო? დავწერეთ პროპორცია. 125 შეესაბამება 5, x 7. მასშტაბის დროს პროპორცია არის პირდაპირი, რაც უფრო რეალურად მეტია მანძილი, რუკაზეც მეტი მანძილი ჭირდება. ჯვარედინად რო გადავამრავლოთ, 5 ჯერ x უდრის 125 ჯერ 7-ს, x უდრის 125 ჯერ 7 გაყოფილი 5-ზე, 125 5-ზე რო გავყოთ არის 25, 25 ჯერ 7 არის 175. ანუ 7 სანტიმეტრს შეესაბამება 175 მეტრი. ნახაზზე სტადიონის ზომებია 5 სანტიმეტრი და 8 სანტიმეტრი. სინამდვილეში სტადიონის მცირე განზომილება 20 მეტრია. იპოვეთ სტადიონის მეორე განზომილება. ანუ მცირე განზომილება 5 სანტიმეტრს შეესაბამება 20 მეტრი, 8 სანტიმეტრს არ ვიცით x მეტრი. პროპორცია არის პირდაპირი პროპორცია, იმიტომ რომ რაც უფრო დიდი გვაქვს რეალურად, ნახაზზეც უფრო დიდი არის გამოსახულება. ჯვარედინად გადავამრავლოთ, 5 ჯერ x უდრის 20 ჯერ 8-ას, x უდრის 20 ჯერ 8 შეფარდებული 5-თან, 20 და 5 შევკვეცოთ, 20-ის მაგივრად დაგვრჩება 4, 4 ჯერ 8 არის 32. ანუ დიდი განზომილება იქნება 32 მეტრი.